კულტურის პოლიტიკაზე ვისაუბროთ, ლევან გელიაშვილი გვერდება ვენეციიდან, როგორც ვიცით, ხო? კი ბატონო, მეც არ გამიკვირდა ფანჯრიდან ხედი რატოა, თქო, უცებ ბათუმში სადიპო ეგეთ ფანჯერა, თქო. საღამოშიდობის ლევან. მოგესალმები. გესმით ჩვენი ხმა. კი, თქვენ თუ გესმით ჩვენ. ჩვენ უკვე გაგვთქვით, რომ არ ხართ საქართველოში, ხართ ვენეციაში. კულტურის პოლიტიკაზე ვსაუბრობთ, სახელმწიფოს მიდგომებზე ვსაუბრობთ, ხელოვნების სფეროში მიმდინარე პროცესებზე, პრობლემებზე, პოზიტიურ ამბებზეც. და დავიწყოთ იქიდან, რატომ ხართ ვენეციაში? ვიცით, რომ ძალიან საინტერესო მიზნით ხართ ვენეციაში. კი, მოგესალმებით. ჩვენ ვახორციელებთ ფერ კულტურ პროექტებს, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი პროექტი არის არტ-ჰაუსის გალერეა. ყოველთვის მოგზაურობ არ მარტო ვენეციაში, დავდივარ ვეძე არტისტებს, არტ მენეჯერებს, გალერეებს და ვცდილობ როგორც შემიძლია ჩემი ძალებით კომუნიკაცია მოვახდინო ჩვენს პროექტთან და ბათუმში, თბილისში და საქართველოში ეს ადამიანები ჩამოვიყვანო ან მათი გამოფენა მოხდეს და ამ შემთხვევაში გამოვდის რაღაცეებში. ლეონ, მე უფრო ისეთ მასშტაბურ მომართული ვარ სახელმწიფოს როლზე ვსაუბრო დღეს თელი დღეა და იუსმენდი და თქვენთან ვარ. მადლობა დიდი ლევან. მოკლედ რა მაინტერესებს ახლა ხელოვნების პოლიტიკაზე რო ვისაუბროთ, ზოგადად სახელმწიფოს მხრიდან როგორია ახლა, ანუ ამ წუთად როცა ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, სახელმწიფო რასაკეთებს იმისთვის, რომ ხელოვნება იყოს ხელოვნება და არა რაღაც წინასაარჩევნო კონცერტები, რაც პარკების გახსნები, ანუ ამ სივრციდან რომ გავიდეთ, სახელმწიფო თუ აკეთებს რამეს? იმიტომ რომ ძირითადად მე დაჭერაში მოვაწეო და ვფიქრობ, რომ რაღაც ნაბიჯები იდგება, მაგრამ ეს არის საკმარისი და ისევ ის მენტალიტეტი და ისევ ის შეხედულებებია, რომ აი როგორც წინასაარჩევნო კეთდება, ან ტურისტულად იწლება რაღაც ტურისტული აქტივობა, ანუ რაღაც კონცეფტი ჩავატარეთ, ხალხმა ნახა, ყველა ბედნიერია. ვფიქრობ, ბევრი პროექტია გასაკეთებელი და პატარ-პატარა სექციებია შესაძლებელი, რომ ახალგაზრდების გადინება არ ხდებოდეს, იმიტომ რომ ყოველწლიურად ბათუმიდან ახალგაზრდები მიდიან, არ ვსაუბრობ რეგიონ სხვა ასეთ პერიფერიებს და გარშემო, არ არის ისეთი ხელშეწყობა, რომ ადამიანები ვთქვათ იფიქროს და რაღაც ახალი შექმნას. ანუ შეიძლება რაღაც პლატფორმა შეიქმნას, შეიძლება რაღაც ერთმა ორმა ორგანიზაციამ იაქტიუროს შექმნას რაღაც პროექტები, მაგრამ იმერად მცირე ბიუჯეტით ხდება ამ მიმართულების, რაც განათლება და რაც მართლა ქვია სააზროვნო ხელოვნება. ამ მიმართულებით ცირო ბიუჯეტია და ლევა, რატო ვერ ახერხებენ სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერის გარეშე არსებობას ან ახლის შექმნას? შენ რაში ხედავ პრობლემას? პრობლემა პირველ რიგში ის არის, რომ ჩვენ მასეთვის ახლა ვიწყებთ ამ ყველაფრის ჩამოყალიბებას, მეგონი განვითარების გეგმაც ახლა დაიწერა და არც გვაქვს ნორმალურად როგორ განვითარდეს ეს ყველაფერი. ამიტომ უფრო ვსწავლობთ, ვიდრე ვთქვათ უკვე მივდივართ რაღაც მიზნისკენ. თუმცა სწავლა აუცილებელია და ექსპერიმენტებია ბევრი საჭირო, რაც არ ჩანს ჩვენს ქალაქში, ბევრი ექსპერიმენტი არ კეთდება. არის ძალიან სუსტი მხარდაჭერა, მე ვფიქრობ, აი ეს კონკრეტული ვიქნები. დღეს სულ მაინც პოზიტიური არ ხომ, მაგრამ მე მგონი დრო ვიღაცამ თქვას, რომ ახალგაზრდებს არ ესაუბრებიან ისე, როგორც უნდა ესაუბრებოდნენ და ლევან, ახალგაზრდებიც ვერ პოულობენ იმას, რაც უნდა იპოვონ. ანუ ახალგაზრდებს დღეს რომ მკითხო, თქვა, თუ არ მიაწოდებ სიახლეს, თუ არ ეცდები, რომ წამოვიდეს ახალგაზრდამ გაიგოს რაღაც ახალი, ხო? რო გითხავ რა გინდა, რა უნდა გითხრას, რა მინდა, ანუ ვერ გეთხვის რა უნდა, ხო ეს ჰაერზე. და ხდება კონფლიქტი ინტერნეტში მჯდომი ახალგაზრდის და რეალობის, რაც ხდება გარეთ. ანუ რეალობა სხვა არის, ინტერნეტში რაც ხდება სხვა და ხდება უკვე უდიდესი კონფლიქტი ყველა ალბათ ადამიანის, ვინც ეჯახება ამ ყველაფერს, იმიტომ ფესტივალები იგივე, რაც ფინანსდება უმეტესობა კლუბების, საიდან მოდის, ანუ რატო ფინანსდება, აგერ ქონდა რამდენიმე ეკვირის წინ მაგალითი, ხო ეს
Levan, მე ვიკითხე რომ უფრო უნდა ჩააგეკითხო მაინც. ანუ შეძლებენ თუ ვერა სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერის გარეშე ეს პროექტები არსებობს? ან ახალი პროექტები განხორციელდებოდა თუ ვერა, თუ ფინანსური მხარდაჭერა სახელმწიფოსგან არ გექნებოდათ? რისი ბრალია, რაღაც ბაზარი არ არის შესაბამისად მომზადებული, რომ რაღაც ეს პროდუქტი გაიყიდოს? თუ რა ხდება, შენ როგორ ხსნი ამას, რატომ ვერ არსებობენ დახმარების გარეშე? ჩემი აზრით, ჩემი გამოსილებით, რასაც ხედა რამდენიმე წელია, ვთქვათ, ეს მოვაწყოთ აკეთებ. პირველ რიგში მაინც უნდა იყოს, თუ გვინდა რომ რაღაც დავიწყოთ, სახელმწიფო უნდა შექმნას პლატფორმები, იმის გარდა რომ კომერციულიც უნდა არსებობდეს, თქვათ, სხვა ექსპერიმენტებიც, მაგრამ ჩვენ ჯერ უნდა გავიზარდოთ, უნდა დავიწყოთ ქუჩიდან, უნდა ვიაროთ კარდაკარ, უნდა ჩავართოთ ახალგაზრდები პროექტებში, ჯერ უნდა დავიწყოთ მოძრაობა. მოძრაობის გარშე არაფერი არ გამოვა, ხო, ანუ კარგით, ერთი ორი ადამიანი გააკეთებს რაღაცას, გავა, მაგრამ ისევ ჩაიკეტება სივრცე. ანუ გავიდა ერთი ადამიანი, ხო, თქვა, გახდა პოპულარული, გავიდა. რამდენი გადინება მომხდარა, ესეთ მაგალითები არის მუსიკოსებისაც და მხატვრებისაც და ასე შემდეგ. ხელოვნების იდეა არის თვითონ, ჩემი წარმოდგენით, თუ მეშლება შემისწორე, ჩემი აზრით ხელოვნება უნდა იყოს რაღაცა პროტესტი თანამედროვე სოციალურ პირობებზე, პროტესტი იმისადმი, როგორი რეჟიმია ქვეყანაში, როგორი მდგომარეობაა ქვეყანაში, გაჭირვებისადმი პროტესტი და ასე შემდეგ. რამდენად რეალურია საერთოდ, რომ სახელმწიფო მხარს უჭერდეს ასეთ ხელოვნებას და არა ისეთ ხელოვნებას, როგორიც ჩვენ სხვა პრობლემის წინაშე ვართ. ანუ პროტესტიც აღარ არის, მე რასაც ხედავ რა. ანუ პროტესტი ხოლმე გამოხატო, ხოლმე გამოხატო სწორი ფორმით. და ამ სწორი ფორმით როგორ გამოხატო, ეს მე ესეთ ხოლმე მოიფიქრო რა. და ეს პრობლემაც ხო. ანუ დიდი პრობლემა გვაქვს იმის, რომ სად მივდივართ, როგორ ვაკეთებთ ამ ყველაფერს. იგივე, როდესაც სახელმწიფო აკეთებს რაღაც კონცერტს, ვთქვათ, არ ვიცი, არ მინდა რაღაც თქვა ესე. Ну, მოკლედ ტურისტულად აქტიურ კონცერტს, ხო რაღაცას. რამდენად აქტიური ეკიდე საკითხავებს. ახალგაზრდა ადამიანი მოვიდა გაერთო წავიდა. ანუ იდეაში სხვა რაღაცები უნდა შეერთავოს ადამიანს, რომ გავიდე. იგივე რამდენიმე წელი, ორი წელი ეძებდი გიტარის სახელმძღვანელოს ახალი გამოშვება, თუ არის თქო ამაზე ილუსტრაციები რა. ნორმალურად თანამედროვე რა, ახალგაზრდა რომ ნახოს. ვერ ნახე ქართულად გაკეთებული. ლევან, ეხა შენ საკმაოდ კრიტიკული შეფასება გააკეთე იმ, როგორი არის ტენდენცია ზოგადად, აი ქართული ხელოვნება რამდენად პასუხობს თანამედროვე გამოწვევებს და რამდენად უწყობს ქართულ ხელოვნებაზე თანამედროვე განვითარების ეტაპებს? ქართულ ხელოვნებაზე ავსაობ მე ვსაუბრო, თვითონ ახალგაზრდების მხარდაჭერა გჭირდება, ვსაუბრობ იმაზე, რომ რა პროექტებიც ახლა კეთდება, ისო ბათუმზე ვსაუბრო და რაც იყო რამდენიმე კვირის წინ კიდევ ამბობ იმ ფესტივალს, რის გამოც რაღაცების კულტურის და სპორტის მინისტრი გადააყენეს თანამდებობიდან. აი ასეთი ვინმე არ ყევს რა ფინანსდება, ან მონიტორინგი მე რაი დამთავრდა პროექტი, თქვა, ხო, ვინმე ანალიზს უნდა აკეთებდეს ამას, რა შედეგი მოიტანა. მარტო ხალხის დასწრებაზე არ არის. დასწრებადობა არ არის პროექტის გამართლება. თუ შენ გინდა განაცხადება, შეიძლება სამი ადამიანი ესწრებოდეს რაღაც ვორკშოპს, ან რაღაც ღონისძიებას, ან რაღაც გამოფენას. მაგრამ იქიდან ერთმა ადამიანმა ისეთი რაღაც დაინახოს და მიიღოს და აფეთქდეს უცებ მის გონებაში, რომ დაიწყოს მანაც კეთება რაღაც. აი ამ აკეთკე უნდა წავიდეთ. თვითონ ადამიანი უნდა გადავარჩინოთ. მე ესეთ ესე ხედავ ხო. კულტურა იარსებებს, ხელოვნება განვითარდება, მაგრამ ახალთაობას სჭირდება ძალიან დიდი მხარდაჭერა და დრო გვიმთავრდება საეთერო დრო და ერთი კითხვაც მინდა რომ დაგისვათ. ეხლა ხარ არტაპ ბოქსისთვის, ეძებ ახალ ადამიანებს ევროპაში ხარ, მოკლედ მოგზაურობ და აკვირდები ახალ ადამიანებს, ახალ ქვეყნებს, როგორი ვითარება ამ ხრივ სხვაგან, ანუ ერთი სხვა ადამიანები ვისაც ხდები ხოლმე, ფიქრობენ თუ არა შენნაირად და ევროპაში როცა ხარ, იქ როგორი არის ეს მდგომარეობა, რამდენად წინ არის ევროპა ამ ხრივ წასული? მაგალითად იქ ახლა სადაც შენ ხარ. ვენეციაში თუ შეხვდა ბოქსერები ქუჩი? ვენეციაში თუ ისინი ხელოვნები არა. კარგი, საუბრობთ ვენეციაზე, ყველამ კარგად საკტარდება ბიენალე და ჩვენი ქალაქია ფაქტურად დაფრობილი ამ გამოფენით და ამ დღესასწაულით. და ყველა სივრცეში, პატარა სივრცეებში გამოფენები ძალიან საინტერესო ლოკაციები აქვს, ისე რომ სადაც ვერ წარმოვიდგენ, იქაც შეიძლება აღმოაჩინო უცებ გამოფენა ან რაღაც ინსტალაცია.
საუნდები, ვიდეო, ყველანაირი არ არის საკ შეზღუდვა. ასევე გადავალ ჩვენ პროექტზე არტაპზე ქუჩის გალერეა, რომელზეც დავდი კიდევაც პოსტი რამდენიმე დღის წინ და თხოვე ქალაქის მერიც დავთანხმდა და მერიაცო გავაკეთოთ ის კედელი ადრე იყო, სადაც მემედაბაში ძეზე არის ახლა ეს სამბოქსი განთავსებული, ქალაქშია სხვა სხვა ლოკაციებზე, მაგრამ ყველას გამორჩეული არის მემედაბაში ძეზე ეს სამბოქსი, რაცა და კარგად ჩანს და ყველა ვინც ირნობს ქუჩაზე ხედავს. და ადრე იყო ჩამოხევული პოლიტიკური პლაკატები, რაღაცა უსახური სარეკლამო აფიშები და დღეს გეკხედავთ გრაფიტიც გააკეთეს, რაღაცა ჩვენი ბოქსებია და განაც დაარქვია. და საინტერესო ლოკაციად გადაიქცა და ვითხოვავთ თხოვნე, რომ იქნება ესე კედლები მაინც რაღაც, ან ეს კედელი მაინც ხელოვნების კედლად გადავაქციოთ და ახალგაზრდები ჩავთოთ, პატარა ქანდაკებები განვათავსოთ, რაღაც ისე, რომ არ შეუშავოთ ხელი მოსიარულეთ, ვიდეო გრაფიკა უკვე მონიტორები შეგვიძლია დავაყენოთ და შევკრათ ძალიან საინტერესო სივრცე, რაც ყველგან არის უკვე, რა ყველგან არის, ყველგან ქუჩაში ხდება ეს, რომ როდესაც ტურისტი მიდის, და არამარტო ტურისტი, ქალაქში ხდება ცხოვრები. დაინახავს, დაინტერესდება რა ხდება. ბევრი იდეა გაქვს ლევან და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი იდეით, კიდევ ბევრი იდეით დაბრუნდები საქართველოში და გაგვიზიარებ ჩვენც. ჩვენ მადლობა უნდა გითხრათ შენ და დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ ჩვენ დროს გადავაცილეთ უკვე. დიდი მადლობა ლევან გელიაშვილი, Artbox ბათუმის ავტორი, გვესაუბრებოდა ვენეციიდან.